ეთერში ახალი 6-7 დილიდან იმერეთში ქართული 80-ის აქტივისტებს აპატიმრებენ ქუთაისის სამტრედია ზესტაფონი წყალტუბო. ეს ის ქალაქებია, სადაც ოპოზიციონერებს სამართალდამცველები იბარებენ, შემდეგ კი ამომრჩეველთა მოსყიდვის ბრალდებით აკავებენ. ბოლო ინფორმაციით ჩვენი კორესპონდენტი ქუთაისიდან მირიან გორგოძე. მირიან, გამარჯობა. რა ვითარებაა ქუთაისში? რამდენი ადამიანი დააკავეს, თუ არის ინფორმაცია ქუთაისში და იმერეთის რეგიონში? მოგესალმებით ოფო, მივესალმები ტელემაყურებელს. ესე იგი, როგორც ცნობილია, რამდენიმე ქალაქში საქართველოში ერთდროულად მიმდინარეობს ქართული ოცნების აქტივისტების დაკითხვა. როგორც უკვე ცნობილია, პროკურატურის ზედამხედველობით იმერეთის სამხარეო სამმართველოში მიმდინარეობს გამოძიება. საქმე ეხება ქართული ოცნების აქტივისტების მიერ მოსახლეობისთვის ფლაიერების დარიგების ფაქტს. ფლაიერებში არის მითითებული ადგილი, სადაც მოსახლეობას შეუძლია ჩასეროს თავიანთი ოცნებები და როგორც გამოძიება ვარაუდობს ქართული ოცნების აქტივისტები არჩევნებამდე, აი ამ ოცნებების მატერიალიზებას პირდებოდნენ მოსახლეობას. ახლა შეგვიძლია მივყვეთ უკვე რიგითობის პრინციპით, რაც შეეხება ქუთაისში. ქუთაისში ამ დროისათვის არის ასეთი სიტუაცია: თავიდან დაკითხვაზე მიიყვანეს ქართული ოცნების სამი აქტივისტი, ამ დროისთვის ერთ-ერთი აქტივისტი, მიშა მესხი, უკვე დაკავებულია. როგორც მიშა მესხის ადვოკატმა ჩვენთან საუბარში განაცხადა, მას წაუყენეს ბრალდება 164 პრიმა მუხლით, რომელიც სწორედ ამომრჩევლის მოსყიდვას ითვალისწინებს. დანარჩენი ორი წევრი ქუთაისში იმერეთის სამხარეო სამმართველოს შენობაში ამჯერადაც დაკითხვაზე იმყოფება. იგივე სიტუაციაა სამტრედიაშიც, სადაც ისევ ამ ფაქტზე, ამომრჩევლის მოსყიდვის გამო, 4 ადამიანია ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთიდან დაკავებული. ესენი არიან ლაშა ლეჟავა, თემურ კაშია, ირაკლი ადეიშვილი და გოგა მანჯგალა. რაც შეეხება ზესტაფონს, ზესტაფონშიც დღეს 4 ადამიანი დაიბარეს პოლიციაში და დასაკითხად. აქედან ერთ-ერთი, მარეხი მოდებაძე, უკვე გამოვიდა დაკითხვიდან, ხოლო დანარჩენი 3, გელა კობახიძე, ვალიდა ფხალაძე და ნათია ლაბაძე, ამ დროისათვისაც დაკითხვაზე იმყოფებიან. როგორც დაკითხვიდან გამოსული მარეხი მოდებაძე ამბობს, მას ეკითხებოდნენ თუ სთავაზობდნენ ისინი მოსახლეობას რაიმე ფულად დახმარებებს და ძირითადად კითხვები ამ მიმართულებით ისმებოდა. ჩვენ შეგვიძლია ასევე ვთქვათ, რა ვითარებაა წყალტუბოში. წყალტუბოში კოალიცია ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის ორი წარმომადგენელი, კახაბერ ქუთათელაძე და ანა დოლაბერიძე, აი ამ წუთებში ჩვენი ინფორმაციით პოლიციის შენობაში დაკითხვის გამო იმყოფებიან. სოფო, დიდი მადლობა. ეს იყო მირიან გორგოძე, ჩვენი კორესპონდენტი ქუთაისიდან. ჩვენ კვლავ დაუბრუნდებით ქუთაის მომდევნო გამოშვებაში.